ყავა, სიგარეტი და მზესუმზირა ნათია მოგელაძეს. ქართული ოცნების ახალგაზრდულმა ფრთამ კონტროლის პალატასთან სიმბოლური აქცია გამართა. ახალგაზრდა აქტივისტებმა ბეჟაშვილის უწყების წინ კალათი მიიტანეს, სადაც მათივე თქმით ჭორაობისთვის საჭირო ატრიბუტები ჩააწყვეს. ამ ფორმით აქციის მონაწილეებმა სატელიტური თეფშების დაყადაღება გააპროტესტეს და მოგელაძის სამსახური უკანონო უქმების შედგენაში დაადანაშაულეს. ახალგაზრდული ფრთის წევრები ამბობენ, რომ თეფშების დაყადაღების შესახებ კონტროლის პალატის მიერ მომზადებული უქმი იურიდიული მტკიცებულებების ნაცვლად მხოლოდ ჭორებზე იყო აგებული. ეს ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთა მოვიდა კონტროლის პალატასთან, იგივე ჭორების პალატასთან, რამე თუ გააპროტესტოს მათი გადაწყვეტილებები, რომელიც დაფუძნებულია არარეალურ იურიდიულ ფაქტებზე და დოკუმენტაციაზე, არამედ ჭორების დონეზე მიღებული გადაწყვეტილებების ერთობა არის დღეს კონტროლის პალატის მიერ მიღებული გადაწყვეტილება. ხალბატონ მოგელაძეს მოუტანეთ საჩუქრად ყავა, კარტი, მზესუმზირა, მანიკურები და სხვა ისეთი საჭორავ ატრიბუტიკა, რომ მან განაგზოს თავის საქმიანობა და ამით ჩვენ ახალგაზრდები ვაფიქსირებთ ჩვენს დამოკიდებულებას კონტროლის პალატის მიმართ.